ქალაქობრივი ბავშვთა სტომატოლოგიური დაავადებების პროფილაქტიკური მომსახურების პროგრამა, პრევენციული ღონისძიება, რომელიც ითვალისწინებს სკოლაში მოსიარულე ბავშვების დაავადების გამოვლენას. ესენი შევლენ სკოლებში, არის 7000 ბავშვი სწავლობს სკოლაში და ამ ბავშვების გამოკვლევას. სვარი არ არსებობს. პირველი კლასიდან მე-12 კლასის ჩათვლით. Хорошо, вам шоберди. Сенси ара, судине, начало. Программа есть из гавторстина, да, сулебеби. Шевидлия, шевидлия. Да, вам жобесо, да, рагац сулебеби чевица. Чатер сулебеба саграбо сасагамде, да. Да, ес рандемтан хастан иктеба дакашеული თვალის განგა. Сейцачи არის 22000. Ма интересებს ვისგან არის წარმოგენილი, რატომ? Имиტომ რომ ჩვენ განвихილეთ. Ну, интересно, кто გადახედოს? Ара, აქვს ამას მნიშვნელობა, ჩვენ განвихილეთ კომისიაზე, ара, აქვს მნიშვნელობა, იმიტომ რომ შეიძლება ეს კლინიკა ვერ გახდება, შეიძლება ეს. იმიტომ რომ ара აქვს, მე ეს პროექტი დანარჩენი წერეთ, არ დანარჩენი. Ара, კაცო, შეიძლება მიხარდეში, ара. Ара, ჩვენ აგიცით, უბრალოდ ჩვენ მივიღეთ ეს კომისიაზე და პროგრამაში შეიძლება დავაკეთოთ. ინა სახელი მისი. ინა არის ვისგან წამოვიდა, რომელი პროექტი არის, რომელი არის დაინტერესებული ტენდერში მიიღოს მონაწილეობა. ჩვენ არავისი არ აგვაქვს არა აქცენტი გაკეთებული. საერთო არა. ვინც გაიმარჯვებს ის იქნება. ის უნდა თავში. მე მიკესოებას დამამრავლებ და არავის არ მაინტერესებს. ვინც მიიღებს მონაწილეობას მაინტერესებს. მე ვიცი ფინანსთან რა ვიცი ვინ იქნება. ფინანსთან რა ვიცი ვინ იქნება. არ მაინტერესებს. კონსულტაცია და რომელიც მოიგებს 10%-ით ფასდაკლებით მოემსახურებას. Ასე იქნება, განეშნა. Ასე იქნება, განეშნა.
მოხტუნავე ხარდა განეშნა, ახლა იქნება განეშნა. მოხტუნავე არა ვარ, იქნება გამიმდინარე, რომ მე არჩევნებზე მონაცემები არ მიიღო, და შესაბამისად მოხტუნავე არ არის. ვინც მიიღო და გადახდა იმას ხარ იმას. მოსმია, ჩინოზე ამბობენ. იმ ოქტომბრის არჩევნებზე ვინც მიიღო მონაცემობა და მე გადახდა იმას მოხტუნავე. 2000-ში მიიღე მონაცემობას 2012-ში. როგორ არ არის მოხტუნავე, მოხტუნავეა, გამიგე. აი, სინდისი გონი რა, შემოსულია და რა, რა, შენი ლაბორატორია რა თქმა უნდა ძგენა. შემოსულია ფინანსება. ნუ ეს პროექტი. მაინც ფინანსება. მე იქ შეგამათება იმან გამოიწვია რომ მომზადებელი რომ იყო პრინციპში ამაში კამათი არ ყოფილა, არანაირი პრობლემა არა, შეისწავლიან კიდევ ერთხელ.